კლდეზე დაკიდული სასტუმრო კაფსულა ექსტრემალებისთვის, საფესტივალო სივრცე, ტურისტული ბილიკები, თავშესაფრები და გასართობი ატრაქციები ბუნებაში. ეს მცირე ჩამონათვალია იმ ინფრასტრუქტურული პროექტებისა, რომლის განხორციელებაც ჭოანის ხეობაში იგეგმება. ტურისტული განვითარების კონცეფცია ჭერის ტურიზმის დეპარტამენტმა მოამზადა. დოკუმენტის მიხედვით, ტურისტული ბილიკი და ინფრასტრუქტურა კულტურული მემკვიდრეობის ძეგლის, ხაბელაშვილის თაღოვანი ხიდის მიმდებარე ტერიტორიიდან წისქვილების სოფლამდე უნდა მოიწყოს. ჭოანის ხეობაში ტურისტული ზონის განვითარება და ინფრასტრუქტურის მოწყობა შემდეგი წლიდან დაიწყება. აჭარის რეგიონის დასატვირთად 4-ვე სეზონზე და იმისთვის, რომ აჭარის რეგიონის პოზიციონირება უფრო გაძლიერებულად და აქტიურად მოხდეს, როგორც 4-ვე სეზონზე მიმდინარე ტურისტული მიმართულების, ამისათვის მნიშვნელოვანია მრავალფეროვანი ტურისტული პროდუქტის ქონა და იმ ტურისტული პროდუქტების დივერსიფიკაცია, რომელიც ჩვენ როგორც ბათუმში, ასევე მაღალმთიან აჭარაში გვაქვს. ამისათვის ძალიან აქტიურად მუშაობთ, რომ მოხდეს ახალი ტურისტული მიმართულებების შექმნა და ჭოანის ხეობა სწორედაც გახლავთ ის ახალი ერთ-ერთი ახალი ტურისტული მიმართულება, რომელზეც ჩვენ 2020 წელს აქტიურად ვიმუშავებთ.